გამარჯობა, გავაგრძელოთ Shopify-ის ვიდეო გაგვთილი. როდესაც საცდელი პერიოდი გაგივათ თქვენ ანგარიშზე, გაჩვენებთ ახლა ეს ყველაფერი როგორ გააგრძელოთ და როგორ იყიდოთ subscription-ი, ანუ გამოიცადოთ Shopify-ის სერვისი. პირველ რიგში გახსენეთ ის საიტი, რომელზეც ბოლოს მუშაობდით. და გამოიტანს მსგავს ფანჯარას, რომ თქვენი საცდელი დრო დასრულდა და აირჩიეთ subscription-ი, ანუ სერვისი, რომელსაც გინდათ რომ გააგრძელოთ. დააკლიკეთ ამას. ამ მომენტში აქვს სამ თვეში $24 ნაცვლად 1 დოლარიანი პაკეტი. ამიტომ ძალიან ხელსაყრელია ეს პაკეტი, რადგან პირველი სამ თვე მხოლოდ 1 დოლარს გადავიხდი და ავირჩიო ამ პაკეტს. დავამატეთ აქ მისამართი. ანუ უნდა მიუთითოთ თქვენი სახელი, გვარი, შემდეგ მისამართი, საფოსტო კოდი. საფოსტო კოდები შეგიძლიათ გადავამოწმოთ საქართველოს ფოსტის ვებსაიტზე gposter.lg. შემდეგ ჩაწერთ ქალაქი და ტელეფონის ნომერი. ამის შემდეგ შეგიძლიათ შეინახოთ ეს მისამართი. და ახლა უკვე ერთჩოთ გადასახდელი მეთოდი. უფრო ადვილი არის PayPal-ი, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ PayPal-ის ანგარიში არ გაქვთ, შეგიძლიათ აირჩიოთ კრედიტ ბარათი. თუ გაინტერესებთ PayPal-ის ანგარიში როგორ შექმნათ, დააკომენტარეთ და მაგ ვიდეოსაც გავაკეთებ. და ამ შემთხვევაში აღვირჩიო საკრედიტო ბარათს. აქ პირველ რიგში უნდა შეიყვანოთ თქვენი საკრედიტო ბარათის ციფრები, როდის გასტის დრო და ან იგივე გვერდზე ან მეორე მხარეს დამცავი კოდი სამ ნიშნა. ამ ყველაფერს შევიყვან. და ისეთ ეთ კრედიტ კარტ. შემდეგ უკვე ეს ბარათიც რომ დაემატება, აქედან უკვე შეგიძლიათ აირჩიოთ, აირჩიეთ გადასახდელი ციკლი, რომელიც არის ჩემ შემთხვევაში ყოველთვიური. და start plan. და სულ ეს არის. ახლა შეგვიძლია დავხუროთ. და ახლა უკვე შეგვიძლია გავაგრძელოთ იქიდან, სადაც გავჩერდით. მაგრამ ამ ვიდეო გაუგრძელებისთვის სულ ეს არის. მინდოდა რომ მოკლე ვიდეო გაგუთილი გამოკეთებინა კონკრეტულად subscription-ის ყიდვისთვის. თუ დაგეხმარათ ეს ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.